ტერიტორია არავინ განიხილავს. ეს შესაძლოა იყოს პროვოკაცია, გარკვეული ადამიანებისა, რომლებსაც პროვოკაციის მოწყობა სურთ. კარგი იქნებოდა თუ შესაბამისი სამსახურები მათ გამოავლებდნენ. თმანისური ელათის დღესასწაულის ერთ-ერთი ატრიბუტი პანთურქისტული დროშაც იყო. ამის შესახებ კვირის პალიტრის ჟურნალისტი ყვება. მისი თქმით, ეგრეთ წოდებული ცისფერი დროშა, რომელიც თურქულენოვანი ერების გაერთიანების სიმბოლოა, პრობლემის მასშტაბურობაზე მიანიშნებს. ეს ის პერიოდი, როდესაც უკვე საფეხბურთო მატჩების დროს გამოიფინა იგივე დროშები და გაისმოდა თქვა, რომ ბოლნისი არ არის საქართველო და ბოლნისი აზერბაიჯანია, ან რომ ბორჩალო არ არის საქართველო და ბორჩალო არის ძირძველი აზერბაიჯანული მისცეს, როდესაც ეს პროცესები უკვე აი ესე ხმამაღლა ოფიციალურ ღონისძიებებზე გაისმის ეს მოწოდებები, ხალხი დააფრიალებს ამ დროშებს, ესე რომ თქვა, ეს იმის მანიშნებელია, რომ პროცესი არ არის დაწყებული გუშინ წინ. ქვემო ქართლში სეპარატიზმის არსებობას ექსპერტი მამუკა არეშიძე გამორიცხავს, თუმცა ფიქრობს, რომ საკითხი განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს. არის სოციალური პროტესტი, როგორიც არის საქართველოს ბევრ სხვა კუთხეში. ამ პროტესტს თავის სპეციფიკის გამო კარგად იყენებს ზოგიერთი პრორუსული და პროტურქული ძალა. იმეორებ, არც ოფიციალური ბაქოსთვის და არც ოფიციალური ანკარისთვის სეპარატიზმი საქართველოში მომგებიანი არ არის. მაგრამ არსებობენ ძალები, რომლებიც ამ სიტუაციის სარგებლობენ. მომავალ წელს ქართულ-აზერბაიჯანული სახალხო დღესასწაული სავარაუდოდ სხვა სახელით და დმანისის გამგეობის ორგანიზებით გაიმართება. ადგილობრივ თვითმმართველობაში ფიქრობენ, რომ ეს რისკების შესამცირებლად ეფექტური ნაბიჯი იქნება. იმ დრომდე დმანისის შესასვლელში მდგარ აბრასაც შეაკეთებენ, რომელიც ელათის სტუმრებმა დააზიანეს, ხოლო მის ნაცვლად წარწერა ბორჩალოს რესპუბლიკა დატოვეს. დღის ბოლოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრებთან შემაჯამებელი შეხვედრა გამართა. ისაუბრეს ეროვნული ვალუტის კურსთან დაკავშირებულ საკითხებზე, შეხვედრაზე ასევე განიხილეს აუცილებელი ღონისძიებები და გამოითქვა ეროვნულ ბანკთან და სახელმწიფო სტრუქტურებთან მჭიდრო კოორდინაციის მზადყოფნაც. სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ნაგვის სუნით შეწუხებული დიდი ლილოს მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. სუნს მღრნელები და დაბინძურებული გარემოც ემატება, რაც მათ ყოფას გაუსაძლეს ხდის. ცნობისთვის ლილოს ნაგავსაღრელი ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე დიდია. დიდია ადგილობრივთა პრობლემებიც. მოსახლეობა ამბობს, რომ თუ მდგომარეობა არ გამოსწორდა, საკუთარ უფლებებს უკვე სასამართლოში დაიცავენ. დასუფთავების თანხა უნდა გადაუხადოთ მთავრობა შვილებს რო გვიწამლავენ. დასუფთავების თანხას დიდი ლილოს მოსახლეობა სისტემატურად იხდის, თუმცა უკვე 5 წელია მათ ნაგვის სუნი აწუხებთ. ამბობენ, რომ დაბინძურებული გარემო და მღრნელები მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. ადგილობრივები საყოფაცხოვრებო ნარჩენების პოლიგონის დაკონსერვებას და სხვაგან გადატანას მოითხოვენ. კვირაში ორი მიცვალებული მაინც აქვს გჯერათ. და დასკვნას ვერდებს ექიმი, რითია ხალხი დახოცილი. მოვითხოვთ ან პოლიგონის გადატანას აქედან გაუქმებას, ან მოსახლეობის გადასახლებას სხვა ადგილზე. გამოგვიყონ რაიმე ალტერნატიული ადგილი, სადაც შეიძლება ჩვენი ცხოვრება, თუ არა ჩვენი სიცოცხლე ბეწვზე კიდია. მოსახლეობის მტკიცებით ნაგავსაყრელი ნორმის დარღვევით აშენდა. მათი თქმით ის გარემოს დაბინძურების წყაროა. ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ და არჩევნებზე მიცემულ პირობას ახსენებენ. საკრებულოში შეხვედრაზე, სადაც გადაწყდა, რომ უნდა ესე იგი ეს ნაგავსაყრელი გადავიდეს და ბიუჯეტში ჩადეს 28.200.000 ლარი ფული. არაფერი არ შეცვლილა. ლილოს პოლიგონი ყველაზე დიდი ნაგავსაყრელია, სადაც მთელი დედაქალაქის ნარჩენები გროვდება. ტერიტორიაზე ყოველდღიურად 1200 ტონა ნაგავი შედის, რომელიც მიწის ფენით იფარება. 7 ჰექტარზე ღია ტიპის ობიექტს თბილ სერვის ჯგუფი ხელმძღვანელობს. უკვე დაწყებულია მუშაობა, უცხოელი სპეციალისტების მიერ დადებული არის გეგმა, გამოცხადებულია სატენდერო წინადადება, რათა გაკეთდეს არსებულ ტერიტორიაზე გაშემკრები და გამშემკრების, ასე ვთქვათ, განხორციელების შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ სპეციალისტების აზრით არსებულ ტერიტორიაზე სუნი არ იქნება. უსიამოვნო სუნის გაქრობას დაპირდა დღეს ადგილობრივებს რაიონის გამგებელიც, რომელიც აქციაზე მივიდა და პირადად მოისმინა მოსახლეობის შენიშვნები. აქ ყველაზე მთავარი ისაა, რომ დავიწყეთ ჩვენ ამ საკითხის მოგვარება და ეხლა უკაცრავად ძალიან მწუხვა რამ ხალხის გამო მართლა გაუსაძლისი მდგომარეობაა და თავიდან აი აქ რო დაიწყო, ეს არ იყოს ორი გადაწყვეტილება. დანარჩენი ეხლა ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში, რომ უნდა გამოვასწოროთ აი ეს და ამ ადამიანებს მართლა სუნთქვის საშუალება მივცეთ.
როდიდან შეიძლება თავისუფლად სუნთქვა ადგილობრივებს უცნობია. მათ დღეს დაპირება კიდევ ერთხელ მიიღეს. ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება მათ მოთხოვნას ამჯერადაც არ გაითვალისწინებს, სასამართლოს მიმართავენ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ არ გადაერთოთ. ქართულ-ფრანგული ანიმაცია ჯიბის კაცი. მომიდა წერილი, რომ ჩემი ანიმაცია აირჩიეს. სიახლე ქართულ მულტიპლიკაციაში. კარგია, მომეცეთ. გაგექცევე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბარა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. საიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია რიკო კრედიტი. გახსენით ოქროს თამასუქი ლარში და მიიღეთ რეალური 15%-იანი სარგებელი. რიკო კრედიტი. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. მრავალრეჟიმიანი ნოუთბუქი Lenovo Yoga 3 Pro. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება, საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასი. მონტერეი ლუქს, ლიდერი ქართულ ბაზარზე. როცა თავს გრძნობას ესუფთა და ლამაზად ვალდებული ხარ მოახდინო შთაბეჭდილება. სადე ახალი და გაუმჯობესებული დისკრეტი, ახლა უკვე უფრო სუნთქვადი, 12 საათამდე სისუფთავისთვის. შეიგრძენით სისუფთავე, რომელიც ჩანს, დისკრეტი. ყურადღება, Vivo-ს ჭიქ თავაზობთ ყველაზე დაბალ პროცენტს განმეორებით სესხლზე. პირველი სესხი კვლავაც უპროცენტოა. მიიღეთ თანხა 15 წუთში. Vivo-ს ჭიქ, ფული თანამედროვე ხალხისთვის. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემია აცხადებს მიიღებას ოფიცერთა მომზადების საკანდიდატო კურსის პროგრამაზე. მიიღებიან უმაღლესი განათლების მქონე საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც არ გაუვლიათ სამხედრო სამსახური, იმყოფებიან წვევამდელთა სამხედრო აღრიცხვაზე და არ შესრულებიათ 27 წელი. უმაღლესი განათლების მქონე რეზერვში მყოფი საქართველოს მოქალაქეები 30 წლის ჩათვლით. კურსდამთავრებულებს მიენიჭებათ ოფიცრის პირველადი სამხედრო წოდება ლეიტენანტი. სწავლას გააგრძელებენ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არსებულ სხვადასხვა სპეციალიზაციის კურსებზე და დასაქმდებიან თავდაცვის სამინისტროს სტრუქტურულ ერთეულებში. საბუთები მიიღება მიმდინარე წლის 31 აგვისტოდან 2 ოქტომბრის ჩათვლით. თუ ვინმე სასესხაფული, მნიშვნელოვანია რომ მას განუმარტო ყველაფერი. აი ეს არის თქვენი მეორე საფულე. გამოიყენეთ იგი. გონივრულად, ახალ კლიენტებს შეუძლიათ აიღონ სესხი 300 ლარამდე, 30 დღით და თანაც უფასოდ. ნეტკრედიტი, შენი მეორე საფულე. საღამოს გასართობი გადაცემების წარმოდგენია მაგთიკომის საერთაშორისო ტარიფი ჩემი მსოფლიო. ეკონტაქტე მსოფლიოს 15 ქვეყანას წუთში 15 თეთრად. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი. ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. ვინც ესე იგი, ზაფარის თავისუფლებისათვის დაასწროს საკუთარი სიცოცხლე და საკუთარი თავი, ის გახდება ფიქსი თავისუფლება. Кто его знает, как правильно говорить, он погиб или его убили. უბედური შემთხვევა. ფიზიკურად აღარ შეეძლო, მაგრამ წინააღმდეგობას უწევდა ნემსის გაკეთებას აი ამ ჯგუფისგან. თუ პოლიტიკური მკვლელობა. მე მიმაჩნია, რომ ეს იყო მიზანმიმართული ოპერაცია. Лехаиндро Production და იმედი წარმოგიდგენ. Для нас мэра постава был таким символом. ვერ გატეხეს და ვერ დაუქვემდებარეს კონტროლს. გიორგი ხაინდრავას ფილმს. Картагени უნდა დაინგრეს. Меня нет, не пугает ничего. Человек, если он свободный внутренне, он свободный везде. მერაბ კოსტავას ცხოვრება და მოღვაწეობა. ასეთ დიდ მოძრაობაში ერთი ადამიანი ხომ მაინც უნდა დარჩეს, რომელიც აბსოლუტურად სუფთა იქნება და იქნებ სწორედ ამისთვის შეინახა მეთქე ღმერთი. დღეს
23 საათსა და 30 წუთზე მერაბ კოსტავა, ცხოვრება და მოღვაწეობა. კართაგენი უნდა დაინგრეს. ეს არის ქრონიკა 20 საათზე, დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში. თელავში რთველი 2015 საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა, რომელიც სასტუმრო ალაზნის ველში 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს. ღონისძიებას სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია, მისი მოადგილე, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე, კახეთის გუბერნატორი და ღვინის კომპანიების წარმომადგენლებიც დაესწნენ. დღეიდან შტაბში ღვინის კომპანიების რეგისტრაციაც არის შესაძლებელი. მინისტრის განცხადებით, ყურძნის კონკრეტული ფასი არ იციან და მას ბაზარი დაადგენს, თუმცა სახელმწიფო სუბსიდირება გასული წლის მსგავსად ისევ იქნება 1 კილოგრამ რქაწითელსა და კახურმწვანეზე 35 თეთრი, ხოლო 1 კილოგრამ საფერავზე 15 თეთრი. დაახლოებით 130,000 ტონის ფარგლებში ველოდებით საერთო ჯამში მოსავალს, ეს არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, მე მინდა ასევე ვთხოვ მოსახლეობას, რომ გაითვალისწინონ რიგითობა და კოორდინირებულად მიიღონ მონაწილეობა რთველში, ვინაიდან რა თქმა უნდა რიგების შესაძლებელია მეტი იყოს გამომდინარე ჭარბი მოსავლიდან. ჩვენი მთავარი ამოცანა იქნება ზუსტად ავუწყოთ ყოველი კილოგრამი გადამუშავებული ყურძენი, ასე გქონდეს ინფორმაცია იგივე სუბსიდიის გაცემას თაობაზე და ზოგადად ინფორმაცია ყურძნის გადამუშავებაზე. ამას გარდა შეუძლებს ლოგისტიკურად ყველანაირად ხელი შეუწყოთ იმას, რომ ყველა გლეხმა შეძლოს ყურძნის ჩაბარება. მოსავალი გაცილებით მეტია ვიდრე წინა წლებში იყო და ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენი რეგიონისთვის. ამასთან ერთად თქვენ იცით რომ სუბსიდირების თემა დარჩა ზუსტად იგივე რაც იყო წინა წლებში. თურქეთის სამხრეთ ნაწილში წყალდიდობას 8 ადამიანი ემსხვერპლა. არიან დაშავებულები და დაკარგულები. სტიქიამ განსაკუთრებით ართვინის პროვინცია დააზარალა. წყალდიდობა იყო შავი ზღვის